სამის აღების ფაქტზე აჭარის სატყეო სააგენტოს თანამშრომელი დააკავეს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით ბრალდებული კორუფციულ გარიგებაში შევიდა მოქალაქესთან. მან უფლება მისცა უკანონოდ მოეპოვებინა ხეტყის მასალა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. შემდგომში კი საკუთარ თავზე აიღო უკანონოდ მოპოვებული მასალის ტრანსპორტირება. დაკავებულმა ქრთამის სახით მოითხოვა 4500 ლარი და წინასწარ აიღო თანხის ნაწილი. მიმდინარეობს გამოძიება 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთას 9 წლამდე ვადით ითვალისწინებს.